საღამომშვიდობის მოგესალმებით ძვირფასო რუსთაველები. აბა როგორ დროს ვატარებთ? არ მესმის? მე მოკლედ გეტყვით ჩემს საქმეს, თავს არ მოგაწყეთ ბევრი ლაპარაკით. დავიბადე და გავიზარდე ამ ქალაქში და დავამთავრე მე-13 სკოლა და უამრავი მეგობარი მყავს აი ამ უბანში. ვიცით რომ ხვალ არჩევნების დღეა და რამდენად მნიშვნელოვანი დღეა ჩვენი ქალაქისთვის და თითოეული ჩვენთაგანისთვის ეს ყველა ძალიან კარგად გვაქვს გათვითცნობიერებული. ეხლა რაც შეეხება სათქმელს. თითოეულ ჩვენთაგან ძალიან გვინდა რომ ამ ქალაქს ყავდეს ისეთი მერი, რომელსაც ეყვარება თავისი ქალაქი, რომელიც საქმეს გააკეთებს ამ ქალაქში, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანზე იზრუნებს. რაც შეეხება საქმეს, ჩემი აზრით, ადამიანები ფასდებიან არა ლაპარაკით და შეპირებებით და დაპირებებით, არამედ თავისი საქმით. ზუსტად 20 წლის წინ ეს რამოდენიმეჯერ ითქვა და მე კიდე მინდა ერთხელ გავიმეორო და ხაზი გაუსვა. ზუსტად 20 წლის წინ აი ამ შენობაში ძალიან დიდი საქმე დაიწყო. დღეს თუ ქართულ ტელესივრცეში გვაქვს თანამედროვე ტელევიზიის ხატი, ეს არის დამსახურება ეროსი კიწმარიშვილის. ამიტომ ჩემი აზრით, ჩვენ ყველამ ერთად მხარი უნდა დაუჭიროთ ისეთ ადამიანებს, რომელსაც შეუძლიათ საქმის კეთება ამ ქალაქში, რომლებსაც ეყვარება ეს ქალაქი, რომლებიც ის გავიმეორებ იზრუნებენ ამ ქალაქზე. რუსთავს და რუსთაველებს გაუმა! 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 ძალიან კარგი მიყვარხარ.